ჩატარებული ინტენსიური ოპერატიული სამხედრო საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისსა და აჭარის რეგიონში კურდული სამყაროს ცხოვრებისა და კურდულ შეკრებაში მონაწილეობის ძალდები 10 პირი დააბრალეს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლების აპლიკაციას. ასევე მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩატარებული ოპერატიული სამხედრო საგამოძიებო მოქმედების მათ შორის წყარული მიყურადების შედეგად მიღებული ინფორმაციის საფუძველზე 1991 წელს დააბრუნებული ეგრეთ წოდებული კანონიერი მიდია ლავასოლის კანონიერი კურდობისა და კურდულ შეკრებაში მონაწილეობისთვის თავისებურად წარეგინა გრაფი. დანაშაული 9-დან 15 წლამდე თავისუფლების აპლიკაციას ითვალისწინებს. კურდული სამყაროს წევრობისა და კურდულ გარჩევაში შეკრებაში მონაწილეობის ძალები დაკავებული არიან. ზალა ახმედიანი დაბადებული 1999 წელს, ივანე გიგიაძე დაბადებული 1958 წელს, იმედა აბაშიძე დაბადებული 1978 წელს, ჯამბუ ნაკაშიძე დაბადებული 1979 წელს, ბეჟან დეკანაძე დაბადებული 1983 წელს, მარა წითელაძე დაბადებული 1983 წელს, შულთა ტეკელიძე დაბადებული 1980 წელს. დაკავებულები დაშინებით, იზოლებით და კურდული გარჩევებით, ასევე მათი კრიმინალური გავლენის გამოყენებით, ელექტრონული კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებით ახორციელებდნენ კურდულ გარჩევებში მონაწილეობის მიღებას საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. რამაზ ტომახიძე, პატრიკ ხობულაძე, გიორგი შავლიძეს ბრალი ედებათ ასევე კურდულ სამყაროს წევრობაში ჯგუფურად დიდი ოდენობით ქონების მიღების მიზნით გამოძალვასა და ძალადობაში. გამოძიები დადგინდა, რომ ზემოხსენებული პირები ამა წლის 29 იანვარს ბათუმში ერთ-ერთ მოქალაქეს სიტყვიერი და ფიზიკური ძალადობით დიდი ოდენობით თანხის 20,000 ლარის კურდულ სამყაროს საწყებაში გადახდას აიძულებდნენ. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ კანონიერებს მიდია ლავასოლის. ის საზღვარგარეთიდან საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მისი ახლო კავშირების იმედა აბაშიძის, შოთა ტეკელიძის, ივანე გიგიაძის, მარა წითელაძის, ჯამბუ ნაკაშიძის, ბეჟან დეკანაძის საშუალებით ახორციელებდა ეგრეთ წოდებულ კურდულ საქმიანობას. ეგრეთ წოდებული კანონიერი კურდი ლავასოღლი საზღვარგარეთთან სატელეფონო კომუნიკაციის საშუალებით მიმდინარე წლის 17 ივნისს ქალაქ ბათუმში დაუკავშირდა მოქალაქეს მისი ახლო კავშირის ივანე გიგიაძის საშუალებით დაუკავშირდა მოქალაქეს და კურდულ სამყაროში კურდულ ასეთი მიზნებისთვის თანხის ჩარიცხვას აიძულებდა კურდული გარჩევით. გამოძიება მიმდინარეობს 223 იმა, 191 და 126 იმა მოქმედების საფუძველზე. მინდა მოგახსენოთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს ინტენსიურ უკონტროლისო ბრძოლას ორგანიზებული დანაშაულების მიმართულებით, რომლის მთავარი მიზანია საბოლოოდ აღმოიფხოს ყველაფერში, როგორც კრიმინალური სამყაროს აქტივობები, ასევე მასთან დაკავშირებული კრიმინალური მიზანები. მოგეხსენებათ, რომ სამინისტროს ინიციატივით კურდული სამყაროს წევრობისა და კანონიერი კურდობისთვის განკაცდა კანონმდებლობა, ასევე კურდული გარჩევა, კურდისთვის მიმართვა და მათთვის ხელშეწყობა გახდა სამართლებრივად დაჟადი ქმედება. ბოლო 6 თვის განმავლობაში კურდული სამყაროს წევრობისთვის დაკავებულია 20-მდე პირი, ასევე ჩვენი და უცხოელი პარტნიორების საშუალებით და დაკავებული ერთობლივი ღონისძიების საფუძველზე დაკავებულია სხვადასხვა ორგანიზებულ დანაშაულში ჩართული 19 პირი და 6 კანონიერი გუნდი. მადლობა ყურადღებისთვის. საბანიძე თუ საბანიძე. ტექსტი ნახე რა.